Mit dir, oder? Wie lange schwitzt du? Mein Dorsetrelli, Quaveli, Mimob, Neula, Urzkada, Turme, Urze, Manischna, Stama, der Doppel, Super. Gotcha. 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 Es ist Elene. Sestaponis, Rajonis, Opelitz, Eodan. Ეს არის ბარბარე, ეს არის სანდრო, ეს არის ნიკოლოზე. აი სახელების დავიმახსოვრე. ოჯახში ძალიან საყვარელები ხართ ბავშვებო და ბედნიერებას გისურვებ და რალამაზი ლექსის კითხვა იცით. მოკლედ ამ არაჩვეულებრივ სოფელში ვაიმე რალამაზია ისეც რომ აჩვენოთ ჩვენს მაყურებელს შეხედეთ, შეხედეთ რალამაზია. ასეთ არაჩვეულებრივ სოფელში ვიმყოფებით, სოფელი წევა, რომელსაც სხვათა შორის ძალიან დიდი ისტორია აქვს და ძალიან დიდი ისტორია აქვს სწორედ იმ ეკლესიას, რომელ ეკლესიასაც ახლა ჩვენ დავათვალიერთ 11 ასნაკლები მე-12 საუკუნე აშენებული. დეკანოზი გიორგი რევლიშვილი გვესაუბრება ამ ყველაფერზე კიდევ უფრო დეტალურად და უფრო დაგვათვალიერებლებს საქართველოს დილამშვიდობისა. გამარჯობა, მადლობა რომ გვასწრებთ. მოგესალმებით. წევის წმინდა გიორგის სასწაულმოქმედი ტაძრიდან ესე არის მოხსენიებული. ეს ტაძარი ათვლას იწყებს მე-12 საუკუნიდან, როგორც თქვენ გძანდეთ, აქ სახარავნო გზა გადადიოდა და მეფე თამარისაც მოგზანდებოდა, მოეწონა ეს ადგილი და აქ აშენა ეკლესია. ეხლა ის ეკლესია, რომელიც მე-12-ში არის აშენებული, ის ეკლესია მხოლოდ და მხოლოდ საკურთხევლად არის გამოყენებული. ხოლო აი ეს დიდი ტაძარი, რომელიც მიშენებული არის დარბაზი, ეს უკვე მე-19 საუკუნეს ითვლის და აი ძალიან საინტერესოა ის ფრესკები, რა ფრესკებიც არის თვითონ მონასტერში, ეკლესიაში, ხო? რო ვისაუბროთ ამ ფრესკებზე და მის ისტორიულ მნიშვნელობაზე. ფრესკები, როგორც ისტორიიდან არის ცნობილი, არის მე-17 საუკუნის ძირითადი ფრესკები მე-17 საუკუნეში არის მოხატული. ხოლო აი ერთ-ერთი ადგილია იქ წმინდა გიორგის ჩანს, ცოტა მკრთალად არის ის ფრესკა, ეს უკვე მე-13 საუკუნის ითვლის და აი რამოდენიმე წლის წინ ეს ფრესკები ცვიოდა, ფუჭდებოდა და გაუკეთდა რეკონსტრუქცია და გასუფთავება. ერთი ძალიან საინტერესო ამბავია, ეგრეთ წოდებული, ასე ვთქვათ, კომუნისტების დროს, როცა ყველა ეკლესია მონასტერს იღებებოდა და მოკლედ იყო ამბავი, ამ ეკლესიის შემთხვევაში იყო გამონაკლისი. რატომ აღმოჩნდა სწორედ ეს ეკლესია გამონაკლის შემთხვევაში და ამ ისტორიაზეც რო გესაუბროთ? მართალი ბრძანდებით, ეკლესიებს ღებავდნენ, ფრესკებს აი აფუჭებდნენ, მაგრამ მოხდა ისე, რომ ჩვენ ყავდა ესეთი ზესტაფონელი კაცი, რაიკოს მდივანი იყო ეს ჯემალი გორგოძე, რომელმაც ითავა აი ამ ეკლესიის გადახურვა და უღურებს, რომ ესე გაუფუჭებელი შემორჩა ეს ეკლესია, ამიტომ რომ წყალი ჩამოდიოდა, ხომ გაფუჭებული იყო სახურავი და ბატონმა ჯემალი ითავა თავის თავზე აიღეს, რა თქმა უნდა დიდი რისკის. ერთადერთი ეკლესია მამაო სოფელში თუ კიდევ არის საკრამე სამონასტრო კომპლექსიან ეკლესია? სოფელში ერთადერთი ეკლესია არის ეს, მაგრამ სასწაულმოქმედი როგორც ხან მოგახსენეთ და წირვა-ლოცვები აქ არწყდება, არის მოდიან სოფლის მაცხოვრებლები, ქალაქიდანაც ამოდიან, აქ არის დღესასწაული, აი წმინდა გიორგის ტაძარი არის ეს, მაგრამ სოფელი დღესასწაულობს კვირიგობას და კვირიგობას მარტო სოფლიდან და რაიონიდან კი არა, საქართველოს სხვადასხვა კუთხიდან მობზადებიან. მართლაც უნდა ნახოს, მე მგონი, ყველა მეს ეკლესია და ჩვენც სწორედ ეს გვინდა ვაჩვენოთ ჩვენს მაყურებელს. არაჩვეულებრად გამოიყურება ულამაზესი და ძალიან დიდი სიმშვიდე აქ და მოკლედ ძალიან დიდი ისტორია აქვს, ასე ვთქვათ, მრავალ საუკუნეებრივი ისტორია. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ შემდეგ ჩართვაში გადავინაცვლებთ და ასევე ისტორიულ ადგილებს დავათვალიერებთ წევადან და შემდეგ ჩართვაში უკვე სამხიარულ ნოტაზე დაგემშვიდობებით. მანამდე კი გეტყვით, რომ არც ისე კარგი ამინდია წევაში, თუმცა განწყობა არაჩვეულებრივი. ზესტაფონში 29 გრადუსამდე ველოდებით აირის ტემპერატურის მატებას, ბათუმში 25 გრადუსი დაფიქსირდება, ფოთში 27 გრადუსი, სოხუმში 26 გრადუსი. ზუგდიდი პლუს 29 გრადუსი, ცაგერში 28 გრადუსამდე გათბება აირის ტემპერატურა, მესტიაში პლუს 25 გრადუს კვირდებიან სინოპტიკოსები, ოზურგეთში კი პლუს 30 გრადუსი დაფიქსირდება. ამბროლაური პლუს 28 გრადუსი, ახალციხე 30, სამტრედიაში პლუს 33 გრადუს კვირდებიან სინოპტიკოსები, ქუთაისში კი პლუს 30 გრადუსი შენარჩუნდება. ხაშური 33, ბორჯომი 29 გრადუსი, ბაკურიანში 29 გრადუსი დაფიქსირდება, გუდაურში კი პლუს 19 გრადუსამდე ველოდებით აირის ტემპერატურის მატებას. ცხინვალში პლუს 30, გორში 31, თელავში 33, რუსთავში პლუს 33 გრადუსი დაფიქსირდება. ჩვენს დედაქალაქში თბილისში აირის ტემპერატურა 33 გრადუსამდე აიწევს, ზეგვაქვს ღრუბლებში, თქვენგან უკეთესად გამოჩნდება, მე მგონი, როგორი ამინდია დედაქალაქში. ეკა მე რა დედაქალაქში ღრუბლიანი ამინდია ისევე როგორც ჩვენთან გიორგი, ჩვენ დაგემშვიდობებით ცოტახნით. დილამშვიდობისა.
Սորետ ես զարի դախլովիտ, ոտխի ծլիս ծին դա իրեկա բոլոս, ինձ սկոլի դեր ասկոլ այս ձախլ է, չէ միմ գոպեպիտ, սակ մոտ իստորի ուլի սկոլա, սոպել ծելաշի միմ գոպեպիտ չէ գախսենել, ձեստապոնիս ռայոնշի դա, ամ սկոլաստան դակավշիրեպիտ դա զոգադատ, ամ սոպելտան դակավշիրեպիտ ու պրո կոնգրետուլա դետալուրատ գվեսա ուբրեպա, բատոնի գիյորգիր ումերիս դիլդյան չմեն տանի դետալի դիլամշիտովիսա բատոնոգի գիլամշիտովիս Մատլու բարոգ մասպին զլոպտա դավքուտից ամ սոպելշի, առաջովուլ է բրիվի եկլեսիավ նախեց ինա չարտվաշից մրավալ սավուկ ունեպիս ասոտկատ նախվելի դա իստորիսմ կոն է, սակ մոտ իսետ իստորի ուլի սոպելի է դա ամ սկոլասած դիդի հոմլից դա ամսկոլիս դա արսեպա ուկավշիրդ է ատացրուաս ոզտախուծելց, բիրուլատ ես սկոլա իղո եկլեսիաստան, եկլեսիս միտգմուլի, չեմ դեկ դայիցուա, դա մերի աշեն ես ակ որսարդուլիանի ասետի վերոգորստուկ են ոզտախութի ոջախի ադարչենիլի, սկոլաս խավս ոձտա եկսի մոսսավլ է, թեքուսմետի մասսավլելի, դա պունկցիոն իրեպս, ծելս բետների ծելիցադի իկնեպա գայիսատ, սկոլաշի միտորը խութի, ոտխիտու խութի, � Մոգոլեպուլի, թիտքմիս ասոտխմոզդատ խուտմետից լիս գամոդիս է սկոլա, զոգի լեգենդի դանաց ամբով են ուրոմ շեիցլեվա ուպրով մետի սարի, մագրամ դախլոյպիտ ատացրուաս ոզդա խուտցելս գայիղսնա։ Սոպել ձեղաշի է, սկոլը դա մի շեմտեք պուկցիոն ուրեպս, ասետ։ Հատոնո գիյորգի, մեր ձրոտ ձել է բեորիսատի գամոչենիլի ադամիանի ծավոլով դա ամսկոլաշի, դա արձ մետի արձնակ լեպի, չոր համդենի մեծ ոտիստեն գամովու Հայն դա այլ ասակարտելոս մոյխսեն է, որ ուվատոնը գիգիշա դիդի պոլգլորիստի իղո, պրովեսորի կացի, թիտոն միսի ռամազիս դետա իղո ոպերիս մոմգերալի, շեմ դեկ ռաղացա միզեզեպսիկա մոխմադա է գարգադա, աղար իղո ոպերիս մոմգերալի, Հայլապերս ամաս իմիտացիաս ուկետեպ դա ձեղաշի, բավշո վիդան ուեցքի, մաշինույի ամբով դենիս ուխուցեսևիրով ռամազ չխիկված ես դիդի մոմավալի կոնդա, դա մատլաց ասետի մոմավալի կոնդա ռամազ ուդի դեսիմ սախիովի, Եգետի դիդիպ սախիով եմ թիտսե չամուսատրորի թուխով չու են դղես ակարտոլոշի։ Ագետա աշեից լեպարու արդագետ ախմուտ։ Ուդի դեսի իստորի ավկս մարդլած ամպոյալապերսը, ձալիան սա ինտերեսու է, չու են տիս ամպոյալապեր� համազ չխիկվածի է, էրթի ադամիանի արշեից լեպա արգաչվենոտ, ռոմելի ձեստապոյինդան չամոյդ, բատոն գիորգ, դիդի մատլում, ձեստապոյինդան չամոյդը կագունա մախատած է, ռոգոր խար, շվենի ուրադուար, կագի խույցի եմ, շվենի ուրադ, ադրեի խույցը։ Արա, արվի խույցը, ադրեմ մապատի էր, շվիցած է վերամ դեք շենտան էրտատ, մագրամ ծխրազը խուակ կավոչտի շեն գամով։ Կագատ, վիլիսիտան, ռամդենի խանի է, Մի խարյարու ակվար գազապխուլզ է, դա զապխուլզ է, առաջվ է ուլեբրիվի է, եխաչվ են մաղամթիան իմերը չի իմ խոպեպիտ, չեն տնում խետա որա հայերի դա սուրնելի դա կարգի գարը։ Ոտա կարգի գույքիրիարու կագույ
Otstati, Ambrolauri Otstarva, Ahalcihe Otstati, Sandra Otstati, Kutaisi Otstati, Hashuri Otstati, Borjo Miotstatska, Bakoriani Otstasami, Tsinvali, Gudauri, Gramedi Gradusi, Gradusi, Tsinvali, Otstati Gradusi, Gori, Otstati Gradusi, Telavi, Otstati Gradusi, Rustavi, Otstati, Tpilisi Otstati, Sum Ziani, the Natali Trevi, Gelo de Bolat. Savile piro bepsi, chwe na amin dispo gonzis datse da chemi khelit mi tsevstan dila uteni ya zali astrapa da gaga uteni. Moklet, eka me khoyelas nagem shido bebit, chwe shemdek chartva shokhte bit, ertmanets kardres gisuret, vadlobara gvigulet. Georgi, vai mera dreshi qopilkha. Sherom tetzchrimo migide mitcharo gorgavane lo haralo Oro de la delia na nina nina Haralo oro viva de la abadelia Oro de la haralo Oro de la delia na nina nina Dilam shvidobisa, pirdapir tsevadan. Ai eseti arachveulebrivi garimo mera beka romeli gesiamonebat khotnis lobio. Arachveulebrivi. Aket Andria mtsvatsxo ashishkhinebs da ragatsnaeri sunneli gamo. Shen tsamsvosapirebdi dges da memgoni gadaiko. Aiko gvasavlis imeruli khachakuris gamotskhoba, sadats მე ვაპირებ სხვადასხვა ვიკენდები მოდის, შაბათკვირა მოდის და სოფელში და თანაც ისე სოფელში როგორი წევა დროის გატარებას არაფერი არ ჯობია და დღევანდელი ოჯახი რომ დაპატიჟებით ჩვენო ჩაბო დაპატიჟოთ ეკა და მერაბი კი აუცილებლად გელოდებით ეკა მერაბ ერთი კვირა მინიმუმ აქვართ ასე რომ ნებისმიერ აკირა გავაკეთოთ ჩვენი გადაცემები ასე რომ ესეც კარგი იდეა მოკლედ იმერულ ხაჭაპურს ხო დავაცხობ და თანაც თონის თონეში ჩამცხვარი პური ეს კიდე ცალკე ამბავია. ანდრია, ძალიან ისე ხშირად ჩამოდიხართ ხოლმე აქ, იმიტომ რომ ერთ-ერთი ძვირფასი ადგილია თქვენთვის, ხო? კი, ნამდვილად ესე არის, უცდილობთ მე და мама ჩემი რომ ეს სახლი, რასაც мама პაპისეულ სახს ეძახიან ხოლმე, რაღაცნაირად სულ წყობში იყოს და კარგ მდგომარეობაში, ასე რომ როდესაც დრო გვაქვს თანაც თავისუფალი, რა თქმა უნდა, ჩამოვდივართ და ვაკეთებთ აი ამ საქმეს, რასაც არაფერი არ შეედრება, ვიტყოდი. მართლაც არაჩეულებრივი სახლია. სახლზე იყო ლაპარაკი და საქმე სხვა არაჩეულებრივია. ისტორია აქვს და თქვენი საგვარეულო სახლია. როგორც ვიცი, ბაბუის მამამ, თუ ბაბუის ბაბუამ ააშენა ეს სახლი. ბაბუის მამამ, პლატონ გველესიანმა, ასე ვთქვათ, ეს სახლი ააშენა. აქ იყო რაღაცა ეს უფრო პატარა სახლი, შემდეგ უკვე მამაჩემმა, ელდარ გველესიანმა, აი ამ მდგომარეობამდე მიიყვანა. Да, ახლა მე და ანდრია ვცდილობთ მოკლედ და ჩები შვილები ვცდილობთ რომ ეს სახლი უფრო მეტად დამშვენდეს და დამშვენდეს და რაც ყველაზე მთავარია სახლის ირგვლივ იყვნენ ისეთი ადამიანები როგორიც აქ არიან და ჩემი აი ზალიგო ჯანკოტაძე რომელიც და თამაზ ჯანკოტაძე რომელიც ფაქტიურად მასპინძლები არიან აქ უფრო ჩვენზე მეტად მასპინძლები ესენი არიან და მე არ შეიძლება არ გითხრათ და ჩვენს მაყურებელს არ უთხრათ ზალიკოს არ უნდა და კაცში გამოჩენა იმიტომ რომ ხო ყველაფერი დაგვილა და ყველაფერი მისი დამსახურებაა და არაო კაცში არ გამოჩნდებიო მაგრამ ზალიკო ჯანკოტაძე არაჩვეულებრივი წევიდან წევადან რომელსაც ასე ვთქვათ სულის ჩამდგმელი ადამიანია აქ მაიკო როგორ ახარ კარგად მიჩადგომასთან როგორ ახარ იცი რა არის ხოთაშორის каранტინის პერიოდის დროს პირველად მომიწია ესე ადრე ადგომა მაგრამ ღირდა მე მგონია რა მე მგონი მართლა ღირდა და უფრო მაგრა ღირდა აკაურობას რო უყურებ მაიკო მუდამ ასწავლოს ეხლა მე არც მეტი არც ნაკლები იმერული ხაჭაპურის გამოცხობა და ცომზე არ შეიძლება არ ვურჩიოთ ჩვენს მაყურებელს ალბათ ბევრი გვიყურებს ხოდა როგორი ცომია ბევრი საფუარი მე მგონი არ უყვართ იმერლებს იმერლებს როგორც ვიცი არ უყვართ და ხელსაც ხობენ და რა ვიცი ნახოთ რამდენად გამოგვივა მე და შენ შენ უნდა მოგახვევინო კარგად უნდა ესე იგი არ ხმარობენ როგორც ვიცი იმერეთში გასაფრთხილებელ საშუალებას მხოლოდ ხელებით ნატურალურად და ესე უფრო გემრიელიაო ამბობენ როგორც მე ვიცი ბევრი ყველი არ უნდა დაგვენანოს არც ერთ ვარიანტში იმიტომ რომ ყველი განსაკუთრებით უყვარს ხაჭაპურს ასეთი ამბები ასეთია
რა გამოგვია და ულამაზეს ხაჭაპური. გიორგი, იმერული ხაჭაპურის ერთ-ერთი მთავარი პრინციპი არის, რომ ერთ ნაჭერს რო აიღებ, ეს ყველი უნდა მოყვებოდეს თან და ეს არის მომაკვდინებელია მართლა საოცრება. არა, ასე რომ მე ძალიან მშურს შენი. საოცრება და ახედა ნეტა სურნელი მოდიოდეს ამ ყველაფრის. ჯესი გაიცა საგუბრებო ფორმატი საგუბრებელი იცნობდეთ, აი ესეთი არაჩვეულებრივი ძაღლია. ცოტა მეშიდია უღონ ადრე. მოკლედ აი ესეთი არაჩვეულებრივი განწყობა, ამინდი არაჩვეულებრივი კვირას ვატარებდით იმერეთში. ძალიან დიდი მადლობა ყველას აი ესეთი მასპინძლობისთვის, ქოთნის ლობიო, ხმწვადები, ყველაფერი, ესე იგი აერთიანებს თითქოს მთელი საქართველოს კულტურას ეს მხარე. წევიდან ვუსურებთ ყველას მშვიდობიან დღეს და არ შეიძლება არ გთხოვოთ ბატონო დავით ერთი სიმღერა, რომელიც არაჩვეულებრივი სიმღერაა, რევაზ ლაღიძის, სწორედ საქართველოზეა ეს სიმღერა და სწორედ წევიდან გავაგონოთ ჩვენი ხმა საქართველოსთან ბანი მოგცე საოცრება. მოდი გა. მოდი გაგა. ბანში მჭირდები. არა. მე მაიკოს ესე თქვა ყველაზე რთული ამბავი. ყველაზე რთული ამბავი მივეცი, რომ შეეხმია ხაჭაპური. აი ასე. რომ მე ამას ჩამოვასხა მე თან მიკროფონს აქ მოვიმარაგე, მე აქ ჩამოვდები. ზალიკო, მოდი ჩვენთან. ზალი გაიპარა ხო ამასობაში? მოდი ზალო, მოდი. გაჩეჩილაძეები არ შეიძლება არ ვახსენოთ სხვათა შორის. ძალიან ისეთი ისტორია აქვს აქაურობას კიდევ გაჩეჩილაძეების მხრიდან. მოკლედ ძალიან დატვირთულია და ბევრი საყვარელი ადამიანია ყველასათვის სწორედ სოფელი წევიდან. მოკითხვა ჩვენ გიგის და ჩვენ რატის, ჩვენებს ძალიან გვიყვარხართ ბიჭებო. ორი უგდე საქართველოს ეფს დალელიას იავნანაზე და სამი კბილად მერია ცელქისიო სადარ მაღერისა სულცხარის და სამშობლო შურჩული ცხო დედის დედის ხმარი ხედემ თებსაც იდუს ზოლიათებად დანაღველი ღრუბელი ქაიფანტებად სიო გვიხმავს ანაღელავს თითას ხვარის საყვარელი სამშობლო არე ხმარის გადახედებ ვახში რომ მოწყობს ღილო თითქოს უნდა შენთან ერთად ჩაიღიდინოს სალამურად აინდება ბალახის ღარო მეგობრებო, აი ასეთი ამბები ხდება იმერეთში, წევაში. ჩვენ შევეცადეთ რომ ოდნამაინც დაგვეთვალიერებინა იმერეთი ამ ერთი კვირის განმავლობაში. ჩვენ დაგემშვიდობებით ორშაბათამდე ბედნიერ უქმეებს გისურვებთ და ძალიან დიდი მადლობა რომ გვიყურებთ.